როგორ არიდებენ პასუხისგებლობას თავს შავი სიის ფიგურანტი კომპანიები. Საერთაშორისო გამჭვირვალობის მორიგი კვლევის შედეგად დადგინდა, რომ კანონმდებლობა ხარვეზიანია და ხელისუფლება ვერ ან არ აკონტროლებს ბიზნესმენებს, რომლებიც ტენდერებით ნაკისრვალდებულებებს არასრულებენ. Დასკვნაში მოყვანილია კონკრეტული მაგალითი. ბიზნესმენმა ალექსანდრე ბარათაშვილმა სახელმწიფო შესყიდვების შავ სიას 4-ჯერ ზედიზედ უპრობლემოდ დააღწია თავი. Მას შემდეგ, რაც მისი კომპანია 4 კომპანია ერთიმეორეს მიყოლებით დასანქცირდა, მან მეხუთე ბიზნეს ჯგუფი დაარსა და რამდენიმე კვირაში სახელმწიფო შესყიდვების კონტრაქტები მიიღო. Ჩვენ ჟურნალისტი ნინა მაჩაბელი გვერდება თემით პირდაპირ ეთერში. ნინა, რას ამბობს არასამთავრობო ორგანიზაცია, რამდენად მასშტაბურია ეს პრობლემა? Arasamtorobo organizațiile și cuțlebia, canonii sa amșau hroze sau broben, tumța, helisupleba, am probleme s-mo guarebas, cergerobit, arstil. Alexandre Baratașul, Casey, care a dimensiunea obsramdinat complexului a sistemis esharozi. Sartașul, gamciuralubam, gamoiculeda, da, adginarom, businessmeni, odhis, hoada, hoadros, dar se buli, companie, arsul și șasia și mohta tumța. Am as heliar și aușlierom, masorieta, soțta, samitri, soțta, timnista, iar se bine, șepe se baratașul, samșene bloc compania. Ახალი კომპანიის რეგისტრაციიდან ზუსტად 6 თვეში კი ჯამში გამარტივებული შესყიდვებითა და ელექტრონული ტენდერებით 500.000 ლარის ღირებულების 7 კონტრაქტი მიიღო. ყველა დოკუმენტი შეპესეს დიდუბის რაიონის გამგეობასთან აქვს გაფორმებული. შეპესე ბარათაშვილის სამშენებლო კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელი თავად ალექსანდრე ბარათაშვილია. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციები მსგავს кейსებს ხვდებიან, თუმცა ეს შემთხვევა ყველაზე კარგად აჩვენებს რამდენად არაეფექტიანად მუშაობს შავი სიის წარმოების დღეს არსებული წესი. Რატომ აგებინებენ შავ სიაში მყოფ ბიზნესმენებს ახალი კომპანიით ტენდერებს და რატომ არავინ ამოწმებს მათ? ეს კითხვა ხელისუფლებასაც დაუსვით და მათ ოპონენტებსაც. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ სისტემის შავი ხვრელი კორუფციის წყაროა და რომ ქართულ ოცნებას შემდგომში ტენდერების სანაცვლოდ ბიზნესმენებმა სოლიდური თანხა შეწიონ ამისთვის ჭირდება. მათგან განსხვავებით ქართული ოცნების დეპუტატები არასამთავრობო ორგანიზაციებს ნაკლებად ენდობიან და მაგალითად დღეს ლადო კახაძე ცდილობდა დავერწმუნებინეთ, რომ ქართულ ოცნებას კორუფციის გზა არასოდეს აურჩევია. Ბოლო წლების განმავლობაში აფუძნებდა ახალ-ახალ კომპანიებს, შემდეგ არასრულებდა, ესე ვთქვათ, აღებულ ვალდებულებებს სხვადასხვა შემსყიდველებთან, ხდებოდა მის კომპანია შავ სიაში, მაგრამ ახალ კომპანიას აფუძნებდა, მაინც იღებდა კონტრაქტებს და ასე შემდეგ და ეგ მარტო ერთადერთი შემთხვევა არ არის, ვთქვათ, ეს ბარათაშვილის შემთხვევა, ათობის შემთხვევა ესეთი ვთქვათ მიმდინარე, სადაც ერთი კომპანია დაუსანქცირეს და ახალი კომპანიით იგებს ტენდერებს. ეგ შემთხვევა ძალიან კარგად უჩვენებს, რამხელა ხვრელია კანონ სისტემაში და რამხელა ხარვეზია და როგორ შეიძლება რომ არ შეასრულო ვალდებულებები და შემდეგ მაინც მიიღო სხვა კომპანიის სახელით თანხა. როცა ანუ პრობლემა ძალიან ნათელია, წლები არსებობს და მის გამოსწორებაზე არ მუშაობენ. უბრალოდ მე ეს აჩენს ბუნებრივი ეჭვებს, რომ შეიძლება ვიღაცა ეს ასე აწყობს. პარკეთილის მეტროს ჭერის ჩამოგრევა, გახსოვთ რომ იქაც შავსია ყოფა კომპანიამ გააკეთა სამუშაოები, ვაკის შადრევანი, სადაც ასევე ექსპერტიზას გააკეთა შავსიაში ყოფა ფირმა და კომპანიამ. ასეთი არის ბევრი შემთხვევა და ფაქტია, რომ არის ძალიან დიდი ხარვეზი და შავი ხვრელი კანონმდებლობის. ეს არის კორუფცია, ეს არის ნეპოტიზმის შედეგი და ამიტომ ეს კონკრეტული ადამიანები, კომპანიები განაგრძობენ ხოლმე შემდგომში უკვე ხალხის ფულის მითვისებას ბიუჯეტიდან და შედეგ გვაქვს ან ხარისხოს შესრულებული ამ სამუშაოები, ან დროში გაწელილი სამუშაოები, ან უბრალოდ ტრაგედიები და გამოუსწორებელი შედეგები. Ქენიჩით რომ მეხუთე კომპანიის თუ მეათე კომპანიის დაფუძნება შეუძლია, ხელისუფალ მარიცის რომ ასე შეიძლება манипуляციურად მიუდგეს ვინმე საქმე. Რომიცის მაგაშია საქმე, მიზან მიმართულად ხომ არ აგებინებენ და ეხმარებიან ამ გზით პირიქით ბიზნესმენებს. ხელისუფალი ამ გზით სიარულს არ არჩევს. ხელისუფალი არის გამჭვირვალე და თავის მოსახლესთან პირმართალი. არასამთავრობო და მთავრობასთან ოპოზიციაში ყოფნა, ქვეყანასთან ოპოზიციაში ყოფნა არ გულისხმობს. ამიტომ დამიტოვეთ იმის უფლება. Მე ექიმი ვარ და ისეთი საინტერესო სფეროს ექიმია, ბევრი საიდუმლო ვიცი. ეჭვი შევიტანო ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაციის კეთილ ინდისერებს. Საჯარო შესყიდვების შესახებ ახალი კანონით, რომელიც 2025 წლის 1 იანვრიდან შედის ძალაში, შავი სიის წარმოების წესი უმჯობესდება, თუმცა ისევ შესაძლებელი რჩება შავ სიაში შესული კომპანიის მფლობელებმა სხვა კომპანიით მიიღონ ტენდერები. შესაბამისად, ოპოზიციაც და ქართული არასამთავრობო ორგანიზაციებიც მიიჩნევენ, რომ მომავალში ყველა იმ პირს უნდა შეეზღუდოს სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობა, რომლებიც წილს შავ სიაში მოხვედრილ კომპანიაში სრულან გარკვეულ ნაწილს ფლობენ.